ეს არის ბიძინას მორიგი ტრიუკი. რომელიც როგორც გახარიას შემთხვევა იყო, რომ რაღაცნაირად გამოყო, რომ ეგონა, რომ ამით გადარჩებოდა, რაღაცა ჩაიჩაჩა და ვერა. ეხლა ეს არის შემდეგი მისი ნაბიჯი კიდევ ერთი და ველოდებოდი ნამდვილად და ჩვენგან თუ არა საბა, აბა სხვა ვინ და ველოდებოდი, რომ საბა იქნებოდა და მგონია, რომ ბევრი გაყვება კიდე საბას ნამდვილად. ნუ რაღაც უცნაური დამთხვევა ერთად, ასე ვთქვათ, ორკესტრირებულია. არა მგონია ამ პიროვნებებს რაღაც დამოუკიდებლად მიეღოთ მსგავსი გადაწყვეტილებები, რო ასე ვთქვათ, ზევიდან დავალებულს გავს. ნახოთ, თვითონ აცხადებენ, რომ რაღაც სიმართლის თქმიანს აპირებენ და არაპირებენ ხალხს დაუმალონ, რაც ხდება რეალურად, ხო? შევხედოთ აბა ამ დღეებში რა იქნება, რა განცხადებას გააკეთებენ. ჩემი გადმოსახედიდან უფრო მგონია, რომ ოცნება მას ვთქვათ, თავისივე წიაღში ცალკე გამოყო უფრო რეაქციული ადამიანები ვითომ, რომლებიც ასე ვთქვათ, დასავლეთის ლანძვით იქნებიან დაკავებული უფრო. ეს არის იმ აქციის გაგრძელება, რომელიც წამოიწყო ოცნების პარლამენტის სამმა დეპუტატმა, თითქოს და რომ ფარდა ეხადათ ყველაფრისთვის. და ისინი თავს ესხმიან ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, აზიანებენ ევროინტეგრაციის პროცესს და აი მათი გამოსვლა თუნდაც ჩვენი ახალციხის დეპუტატის და სხვების სავარაუდოდ ამ მიზანს ემსახურება. ამით ზიანდება საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი, ილახება საქართველოს იმიჯი ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან და მე ვფიქრობ, რომ ყველა პასუხისმგებლიანმა პოლიტიკოსმა ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ დეკემბერში, ნუ წლის ბოლოსათვის, საქართველოს შეძლოს კანდიდატის სტატუსის მიღება, რადგან საქართველოს მოსახლეობის 85% ხარს უჭერს საქართველოს ევროინტეგრაციას და მე ვფიქრობ, რომ მოსახლეობის წინააღმდეგ წასვლას ვერც ერთი ხელისუფლება ვერ გაბედავს.